AI რევოლუცია პირდაპირ საოფისე გონებრივ სამუშაოს ურტყამს. ყველაზე მაღალი რისკის ქვეშ არიან ისინი, ვისი საქმეც შაბლონურ ინფორმაციას და განმეორებად დავალებებს ეფუძნება. მაგალითად, call ცენტრის ოპერატორები, ადმინისტრაციული ასისტენტები, თარგმნელები. საშუალო რისკში შედიან იურისტები, დიზაინერები და ასევე დამწყები პროგრამისტებიც კი, რადგან AI უკვე წამებში წერს კოდს და ქმნის ილუსტრაციებს. რაც შეეხება დაბალ რისკს, ექიმები, ფსიქოლოგები, მასწავლებლები, თუნდაც ხელოსნები, ესენი დაბალ რისკში შედიან. მოკლედ, ყველა ის პროფესია, სადაც კრიზისების მართვა, ფიზიკური მოქნილობა და ემოციური ინტელექტია საჭირო, დაბალ რისკში გადის. ახლა კი მოდი დავამსხვრიოთ ერთი დიდი მითი. ალბათ გსმენიათ, რომ მომავლის ყველაზე მოთხოვნადი პროფესია prompt engineer, ანუ AI-ისთვის დავალების მიმცემი ადამიანი იქნება. არა, ეს სავარაუდოდ ასე არ იქნება. თავიდან კი ბატონო, AI-ს სპეციფიკური ენა სჭირდებოდა, რომ მას შენი მოთხოვნა გაეგო და სრულყოფილად შეესრულებინა დავალება. მაგრამ დღეს მოდელები ისე დაჭკვიანდნენ, რომ ჩვენს ბუნდოვან ადამიანურ საუბარსაც იდეალურად იგებენ. დავალების მიცემა ცალკე პროფესია კი არა, უბრალოდ აუცილებელი საბაზისო უნარი გახდება. ზუსტად ისე, როგორც დღეს ყველამ ვიცით Google-ში ინფორმაციის მოძიება ან Word-ის გამოყენება. ექიმსაც და მენეჯერსაც მოუწევს AI-სთან მუშაობა, მაგრამ სპეციალურად ამაში ფულს არავინ გადაუხდით.